გაქვთ სურვილი გაერთიანებულ სამეფოში ბიზნესი დაიწყოთ, როგორც უცხოელმა დამფუძნებელმა? აი რა არის აუცილებელი, რაც უნდა იცოდეთ და გაითვალისწინოთ? პირველი, აირჩიეთ სწორი იურიდიული ფირმა, ყველაზე პოპულარული არის ბრიტანული შეპესე UK Limited Company, ის არის სწრაფი, მოქნილი, საერთაშორისო დონეზე აღიარებული. მეორე, დაგჭირდებათ ბრიტანეთში რეგისტრირებული იურიდიული მისამართი, თუმცა ფიზიკურად იქ ყოფნა კომპანიის დასარეგისტრირებლად საჭირო არ არის. მესამე, გაითვალისწინეთ დირექტორის ვალდებულებები, ბრიტანეთში კომპანიებს კანონმდებლობით აკისრიათ პირადი პასუხისმგებლობები და ამის უცოდინრობა არგუმენტად არ ჩაითვლება. მეოთხე, გაიცანით საგადასახადო ვალდებულებებსა და ანგარიშგების ვადებს, შეცდომები სწრაფად იწვევს ჯარიმებს. მეხუთე, შესაძლოა დაგჭირდეთ ბიზნესის ვიზა ან სპონსორის ლიცენზია და ეს დამოკიდებულია იმაზე, რამდენად აქტიურად ჩაერთვებით ყოველდღიურ საქმიანობაში. დასკვნა: გაერთიანებულ სამეფო არის შესანიშნავი ადგილი ბიზნესის დასაწყებად, თუმცა სამართლებრივად არის ძალიან სუსტი ჩარჩო. ამისთვის გირჩევთ, რომ მიმართოთ გამოცდილ იურისტს, მანამდე სანამ პრობლემა შეიქმნება. ამიტომ დაგვიკავშირდეთ ლოლექზე და ჩვენი გამოცდილი იურისტები დაგეხმარებიან ყველაფრის სწორად წარმართვაში.